ფინალის ტერიტორიაზე შუა საუკუნეების ეპოქის ძეგლები აღმოჩენილი ჟილვენის კაშხლის მშენებლობის დასრულების შემდეგ წყლის ქვეშ დუშეთის რაიონის რამდენიმე სოფელი და ისტორიული ძეგლი მოექცა. მათ შორის იყო მე-12 საუკუნის ჯვარი პატიოსნის ეკლესია. ეკლესია მაშინ ჩანს, როდესაც ჟინვალში წყლის დონე იწევს. წელიწადის ამ დროს ჟინვალის წყალსაცავში წყლის დონე მნიშვნელოვნადაა დაწეული. ამიტომ 1985 წელს წყლით დაფარული მე-12 საუკუნის ეკლესია მთლიანად ჩანს. ჯვარი პატიოსანის ფსკერზე მას შემდეგ მოექცა, რაც დუშეთის რაიონში ჰიდროკომპლექსის მშენებლობა დაიწყო. არის ისტორიული დანიშნულების ადგილი. რაც წყალში წყალი დაგუბდა და არსებობს წყალსაცავი, იმის მერე იქ არავითარი გათხრები და არავითარის და რა ყოფილა. ჟინვალის წყალსაცავში ჩაძირული ჯვარი პატიოსნის ეკლესიისკენ მიმავალი გზა მიუვალი აღმოჩნდა. შესაბამისად ნავით გადავწყვიტეთ მისვლა. ისტორიული ძეგლი უმძიმეს მდგომარეობაშია. სახურავი ჩამონგრევის პირასაა, ხოლო კედლები იშლება. განადგურების საფრთხეს ჯვარი პატიოსნის ირგვლივ მდგარი ხმელი ხეებიც ქმნის. იქ ინდა ისე ვერიკლებს, რომ იქ მივიდნენ ძველი სადაც იყო. ძველი სადაც იყო აშენებული, იქ ვეღარ მივდივარ ჩვენ. იქ ტალახია და რაღაცეებია. ადგილობრივების განმარტებით მათ თვითონ შეძლეს გადმოიტანათ რამდენიმე ხატი, რომელიც შემდეგ ახალ ჟინვალში დაასვენეს. გადმოგვასახელეს ჩვენ აი ამ ტერიტორიაზე. ყველაფერი იქ დაგვრჩა, ხატი, სახლები, სალოცავები, ყველაფერი და ნელა გადმოიყვანეთ იქიდან ჩვენი სალოცავები. დავაბინავეთ ამ ტერიტორიაზე. პირაცაობრებში ადგილობრივებმა მე-12 საუკუნის ძეგლის მიმართ უყურადღებობის გამო უკმაყოფილება გამოთქვეს, თუმცა ამ საკითხზე კამერასთან საუბარს მოერიდნენ. ჯვარი პატიოსნის ეკლესიასთან დაკავშირებულ კითხვაზე კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში პასუხისგაცემას სამომავლოდ გადადეს.